ეუთომ არაო, ეგ ფოკუსები ჩემთან არ ჭრის და ბებია თქვენი მოატყუეთ თქვენ მართლა პროჭორვილელებო. განცხადებას, რომელიც გამოაქვეყნა ეუთოს ადამიანის უფლებათა ოფისმა, უდირათ რომ ვიცნობთ, სათაურად აქვს ძალიან საინტერესო რამ წამწღარებული. საქართველოსგან მოწვევა, როდესაც არჩევნებამდე თვეზე ნაკლები რჩება, შედეგიან სადამკვირვებლო სამუშაოს შეუძლებელს ხდის. ასე ქვია. ჩვენი მეთოდოლოგიის შესაბამისად გამჭვირვალე და სანდო საარჩევნო დაკვირვება სჭირდება საფუძვლიანი მომზადება და საარჩევნო პროცესის ძირითად ეტაპზე წვდომა, შესაძლებლობა. სამწუხაროდ, საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებამ მოგვიწვიოს ასეთი დაგვიანებით ხელი შეუშალა არსებით დაკვირვებას და ოდერი ვერ შეძლებს არჩევნების სადამკვირვებლო მისიის გაგზავნას. ჩვენ საქმის საფუძვლიან კეთებას ვართ მიჩვეულები და ახლა რომ გაგახსენდით, მატარებელი უკვე დიდი ხნის ჩავლილიაო. და აქვე კიდევ უფრო საინტერესო წინადადებას ამატებს. ამის მიუხედავად, იმედი გვაქვს. დემოკრატიისა და ადამიანის უფლებათა გასამტკიცებლად გაგრძელდება ჩვენი ხანგრძლივი თანამშრომლობა საქართველოს ინსტიტუციებთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან. ამაზე მეტად მრავლისმხელია განცხადების ბოლო წინადადება. ეუთო ოდირი გააგრძელებს თავისი მანდატის შესაბამისად საქართველოში მიმდინარე მოვლენების დაკვირვებას. მათ შორის დემოკრატიული მმართველობის, ფუნდამენტური თავისუფლებებისა და კანონის უზენაესობის საკითხებში. იცოდა კოცმა რომ ასე იქნებოდა. რა თქმა უნდა იცოდა. როცა ჯერ თქვა არ ვიწევო, მერე თქვა მაინც მოვიწევო დამკვირვებლადო. პასუხი ორივე შემთხვევაში წინასწარ ჰქონდა დაწერილი. როგორც აი კალათბურთის ფედერაციას საფრანგეთთან თამაშამდე. ეწერა წავაგეთ, მერე უსებ დაწერეს მოვიგეთ, მაგრამ იმ წაგების წაშლა დაავიწყდათ. ახლა კოცები მეორე ვარიანტს მიაწვევიან, რომ ხედავთ, კეთილინება გამოვიჩინეთ, მოვიწვიეთ, მაგრამ deep state-ი არ აძლევს საშუალებას ჩამოვიდნენ და იმუშაონ. საერთოდ არ აინტერესებთ ქართული დემოკრატიაო, მათთვის მთავარი მეორე ფრონტის გახსნაა და ბლა ბლა ბლა. ახლა თქვენი კითხავთ, ეუთომ თუ ქვა მიაგორა, კოც ვიღა დააკვირდება არჩევნებსო. დიდად საიმედო ინფორმაცია მაქვს თქვენთვის. აგერ დღეს მდგომარეობით მთელი 11 ორგანიზაციაა რეგისტრირებული. საერთაშორისო დამკვირვებლად. სათვალე უნდა გავიკეთო და წაგიკვდო. ასოციაცია ალტერ ფაქტი. არ ვიცი რამდენი დამკვირვებლით. იორდანიის CESCO 2 დამკვირვებელი. ტუნისის CESCO 2 დამკვირვებელი. მალდივის რესპუბლიკის 2, თურქეთის 2, ეთიოპიის 2, მონტენეგროს 3, ბოსნია-ჰერცეგოვინის 1, სამხრეთ აფრიკის 1, ბულგარეთისა 2, ყირგიზეთის 2 საარჩევნო დამკვირვებელი. აგერ დღეის მდგომარეობით მთელი 11 ორგანიზაციაა რეგისტრირებული საერთაშორისო დამკვირვებლად. 11. ამათი გაერთიანებული ძალები კი შეადგენს ერთუხით 19 კაცს. 19. 3051 უბანზე. რომს დაუშვათ, რომ ყოველი მათგანი იმ დღეს 10 უბანზე მოახერხებს მისვლას, ეს სულ 190 უბანია. ესე იგი, 2861 უბანზე პროჭორვილელებს შეეძლებათ ისევე იმამაძაღლონ, როგორც აქამდე. მაგრამ ამ 190-ს მაინც გამოგლეჩთ. სამხრეთ აფრიკელთა თუ ეთიოპიელთა დახმარებით.